საკვირაო ქადაგებისა სამები საკათედრო ტაძრიდან მეუფე იაკობმა ქართველებს ახალი პრეზიდენტი მიულოცა და იმედი გამოთქვა, რომ ახალი ხელისუფლება წინაწლების გამოცდილებას გაითვალისწინებს და ბევრ ისეთ რამეს აგვარიდებს, რაც ცუდ მოგონებად დარჩა და დარჩება ჩვენ სერს. საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსის იაკობ იაკობიშვილის თქმით, წინაწლებში საქართველო გულაგების და საკონცენტრაციო ბანაკების ქვეყანა იყო. მეუფე იაკობი აცხადებს, რომ ორი წლის წინ საზოგადოებაში აპათიური განწყობა იყო და იმედიც არ ჩანდა. მან ციხეში პატიმართა წამებაზეც ისაუბრა და ამ ფაქტს შეგნებული გენოციდი უწოდა. მისივე თქმით, წინა ხელისუფლებისგან არც საქართველოს ტერიტორიის 20%-ის დაკარგვა აგასაკვირი და საზღვარგარეთ გაკეთებული განცხადებები თითქოს საქართველო დემოკრატიული ქვეყანა იყო არაფერს ნიშნავს. ეს იყო გულაგების და საკონცენტრაციო ბანაკების ქვეყანა და უფრო უარესი. ეს იყო ყოველი ადამიანის დაშინება, ეს არაფერი არ ქუჩაში თუ მანქანას არ იპარავდნენ, შეიძლება ადამიანი მოეპარათ და გაეკროთ. თუ გავიხსენებთ ასიათასობით საშიშ დაბებულს და ათეულ ათასობით ციხეში მყოფ ადამიანებს, რომლებსაც არა ადამიანურად ეპყრობოდნენ, ღვთის წინაშეც არ მიშინია ამის თქმა, რომ ეს იყო შეგნებული გენოციდი. როდესაც დამსახურებულ ქართველებს, მე ხა დღევანდელ პრემიერზე არ მაქვს საუბარი, ძალიან ბევრი ღირსეული ქართველი იყო სხვაც და იმათაც არ მისცეს მოქალაქეობა და სხვებს უცხოერებს რაღაც შეესადენ, რომ ის ნიში ამოესოთ, რომელიც ქართველებს ასე იძულებით განთავისუფლებინეს. ამიტომ აღარ იყო საპირველი, რომ ძალიან ადვილად სულ რამოდენიმე დღეში შეელიან ჩვენი ქვეყნის უდიდესი ტერიტორიის 20%-ის მტერზე გადაბარებას.